დღეს მოგიყვებით ბიუჯეტური აკვარელის შესახებ. როგორც იცით, აკვარელი საკმაოდ ძვირადღირებული საღებავია და დიდი ფუფუნება დამწყები მხატვრისთვის და არც არის საჭირო ძალიან ძვირიანი აკვარელი იყიდოთ პირველ ეტაპზე. ამიტომ გაგიზიარებთ კარგი ხარისხის ბიუჯეტურ აკვარელს. ესე იგი, პირველი არის აი ეს ლუჩის ფირმა, რომელიც არის უკრაინული აკვარელი და ნახეთ როგორ უნდა მიხვდეთ, რომ კარგი ხარისხია. აი ესე რომ გააკეთებთ, უნდა ბზინავდეს. თუ არ ბზინავს და ესეთი, ასე ვთქვათ, მატოვია და რაღაცა მშრალი, ხო, ესე იგი ეს არ არის კარგი ხარისხი. აი ხელსაც რომ მიადებთ, უნდა იყოს წებოვანი. ეს ნიშნავს, რომ კარგი პიგმენტია. აი ესეც ძალიან კარგი ხარისხია და ასევე თან ძალიან მოსახერხებელია, იმიტომ რომ წიუბებშია და სტუდიისთვის ძალიან კომფორტულია, რადგან პალიტრაზე დავიტანთ ხოლმე იმდენს, რამდენიც გვჭირდება და ბევრი მოსწავლე ერთად იყენებს. თუ გაინტერესებთ ფასი და სად იყიდება და ასე შემდეგ, მომწერეთ და ყველაფერზე გიპასუხებთ.